Ecometri. Ну მოჭრიბზას გაფრთხილებაც თხოვნაც ბრძანებაც ზობის დღესასწაულის მოახლოებასთან დაკავშირებით გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო განსაკუთრებით ამკაცრებს კონტროლს ბზის მოჭრაზე და სამართალ დამრღვევებზე გავრცელდება კანონით დადგენილი საკმაოდ მკაცრი სანქციები. პროგრამა ეკომეტრი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმები და დღეს კიდევ ერთხელ ვისაუბრებ იმ დიდ პრობლემაზე და იმ ღონისძიებებზე, რომელსაც გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ეროვნული სატყეო სამსახური, გარემოს დაცვითი ორგანიზაციები და ეკლესია ქართულია ყველა მთელ ამ გადარჩენის პროცესში ქვთავაზობს შესანიშნავ მე ვიტყოდი ალბათ ისეთ გადაუდებელ ღონისძიებებს და გაითვალისწინოს ყველამ იმან ვისაც ვინც აპირებს შემოიტანოს ბზა ბზობისთვის დედაქალაქში და არა მარტო დედაქალაქში. გაცემის სტუმრები არიან სატყეო სამსახურის მთავარი ენტომოლოგი ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სამსახურის და საქართველოს წვანეთა მოძრაობის თანათავმჯდომარე რუსუდან სიმონიძე და ფონდი გაამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე. საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ეროვნული სატყეო სამსახური, ეკლესია, ბზობის ბრწყინვალე დღესასწაულის წინ გთხოვთ, კიდევ ერთხელ გთხოვთ, ვიმეორებ ამას, ნუ მოჭრით ამ კეთილშობილ მცენარეს, ბზას, რომლის ერთი სახეობა კოლხური ბზა, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ ამაზე, დავდეთ ვიდეო და ფოტოები. თვეში ერთხელ ვაკეთებდით განსხვავებით იმ დიდი აჟიოტაჟისგან, რაც ბზობის კვირაში შექმნა მედია საშუალებამ, ყველამ თითქმის და არადა ამაზე უნდა ისაუბროს ყველა მის იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ეროვნული სიმდიდრე. მე ერთხელ გადაცემაში ვთქვი რომ შეიძლებოდეს ჩვენს ეროვნულ დროშაზე მცენარე ისევე აისახოს და ღერბზე როგორც მაგალითად ლიბანის ან გნებავთ კანადაში კანადის დროშებზე შეგვიძლია ბზაც კი დავდოთ ასე იმიტომ რომ ეს ენდემია უნიკალური მცენარეა 10000 წლებია ის ჩვენი ქვეყნის ჩვენი საქართველოს ბინადარია ხო აი დაავადდა იცით ალბათ გაჩნდა ერთი ბზისი და მწრო საშინელი სოკოვანი დაავადება რომ ნახოთ ეს შემზარავი სანახავია მთელი ეს გავრცელების არეალი და სოჭის ოლიმპიადის მერე შემოიტანეს ეს დეკორატიული ბზა, რომელსაც შემოყვა ბზის ალურა, რომელიც იაპონიიდან გავრცელდა თავიდან და მოყვა და საშიში მავნებელი, რომელიც დეკორატიულ ნარგავებზე გავრცელდა მთელი საქართველოს ტერიტორია. თითქმის აღარ დარჩა რეგიონი, სადაც თუმცა პატარა კორომები არის შემორჩენილი, იმედი პატარა არის და არა მარტო ამანული კონტროლო ჭრებია, 3-5%-ია დარჩენილი. და ყველაფერი ეს ქართველი და უცხოელი სპეციალისტების მიერ შეფასდა ეკოლოგიურ კატასტროფად. როგორ შევნარჩუნოთ მომავალთაობას ეს ღვთიური უნიკალური თვისებების მცენარე? და რა ცვლილებები შევიდა აი ამ პროცესში? რადიო სპეციალისტებს ალბათ დაინტერესებს ჩვენი გადაცემის მსვლელობის დროს რაღაც შემოთავაზებები იქნება კანონმდებლობაში და სად უნდა შევიძინოთ ეს ქოთანში ბზა, როგორ მოუაროთ, როგორ გავახაროთ, როგორ დავაკალმოთ და სხვათა შორის სახლში მიტანილი ბზის ტოტებიც უნდა დამუშავდეს, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი ალბათობა იმის, რომ თქვენს ეზოს ბაღის სახლის მცენარეებზეც გადავიდეს ეს დაავადება, ამიტომ დაგვირეკეთ 2-40-81-92-92-92-92 და ეკო ვიქტორიისთვის მოემზადეთ შესანიშნავი პაკეტი გვაქვს ბიოსაშუალებების ნიადაგზე მცენარის დაცვისა და აღდგენის მცენარეთა ბიოლოგიური დაცვის ცენტრისგან. დავიწყოთ გადაცემა. ქალბატონ ნათია, ქალბატონ რუსუდან, ბატონ გოჩა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს მე მგონი ყველა ამაზე საუბრობს და ჩვენც უნდა გვეთქვა მიუხედავად ამ ჩვენში ერთხელ სისტემატურად ვაკეთებთ ამ გადაცემას. ქალბატონ ნათია, რა ხდება ამ ბზასთან დაკავშირებით? რა მდგომარეობაში მონიტორინგის შედეგებით მოდი დავიწყოთ. რა სახის დაავადებები, სად, რა, სად ალურამ დააზიანა, სად სოკომ დააზიანა, როგორია ეს?
კი ბატონო, მოგესალმებით, მე მსალმები მსმენელს უპირველესად ძალიან დიდი მადლობა, რომ გახდით მონაწილე სამინისტროს ინიცირებული საინფორმაციო კამპანიის ნუმოჭრიფსას. ძალიან მცირე შეესწორება შევიტან ჩემს პოზიციასთან დაკავშირებით. მე არ გახლავთ ენტომოლოგი, მე მეტყევე გახლავართ განათლებით და ხელმძღვანელობ ტყის მოლაღდგენის დეპარტამენტს ეროვნულ სატყავს სააგენტოში. რაც შეეხება ზის მდგომარეობას, თქვენ ძალიან კარგად მიმოიხილეთ. მე აღარ შევჩერდები აი ამ სცენარის უნიკალურობის ხას აღარ გავუსვავ დიდხანს, რადგან შეიძლება ძალიან ცოტა დრო გვაქვს. უბრალოდ შევაჩერებ ყურადღებას აი ამ პრობლემაზე და აი ამ საინფორმაციო კამპანიის ძირითადი მიზანიც ეს იყო, რომ მოსახლეობას ძალიან კარგად ეგრძნო აი ამ პრობლემის უკვე ძალიან მთელი სიმძაფრე, რაც დღეს ჩვენ გვგავართ. ზა ისედაც გახდათ წითელი ნუსხი დაცული სახეობა, იგი გადაშენების საფრთხის წინაშე მყოფი სახეობა, დიდი ხანია მისი შეზღუდული არეალის გამო და დღეს თქვენ სწორად აღნიშნეთ, ხმება ბუნებრივი გავრცელების მთელ არეალზე. ძირითადად ეს დასავლეთ საქართველოა, იგი როგორც კოლხური ტყის ტიპის ძირითადი დომინანტი სახეობა, იქ არის ბუნებრივად გავრცელებული, თუმცა შემორჩენილი ფრაგმენტული სახით გვხვდება აღმოსავლეთ საქართველოშიც. ხმობის გამომწვევი მიზეზი თავდაპირველად გახდათ სოკოვანი დაავადება, ეგრეთ წოდებული ფსისცი დამწვრე, რომელმაც თავი იჩინა აჭარის ტერიტორიაზე პირველად 2009 წელს იყო დაფიქსირებული, თუ არ ვცდები, ეს კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე, შემდეგ გავრცელდა მაჭახელას ხეობაში, ტირალას ეროვნულ პარკში, მოგეხსენებათ, აქ იყო კონცენტრირებული ძალიან დიდ ფართობზე უნიკალური მრავალსაუკუნოვანი ბზის ბუნებრივი კორომი და სამწუხაროდ დღეს ეს კორომი აღარ არსებობს. რაც შეეხება მავნე მწერს ალურას, ის გაცილებით გვიან დაერთო პრობლემას, 2 წელია იგი აქტიურად მძვინვარებს, შეიძლება ითქვას და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს წელს ჩვენ საკმაოდ ორგანიზებულად და მომზადებულობით ხვდებით აი ამ პრობლემას ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ჩვენ 2013 წელს დავიწყეთ კავკასიის გარემოსდაცვითი სამთავრობო ორგანიზაციების ქსელი სენის ინიციატივით ამ პრობლემატიკაზე მუშაობას. ამ ყველაფერს წინ უძღოდა ქართველი და ასევე უცხოელი მეცნიერების მიერ მრავალმხრივ ჩატარებული კვლევები, მოგეხსენებათ, დაავადებას და მავნებელიც საჭიროებს ფუნდამენტურ კვლევას, ბიოლოგიის გამოკვლევას, რომ სწორად მივაგროთ იმ ეფექტურ საშუალებას, რომლითაც შეგვიძლიათ ვებრძოლოთ ერთსაც და მეორესაც. აივსენის დახმარებით გახორცელდა გასულ წელს სატყვეოპათოლოგიური შესწავლა სააგენტოს მართვას დაქვემდებარებულ ბარაბულ ტყის ფონდის ტერიტორიებზე, დადგინდა მავნებელიც, დადგინდა დაავადებაც და დაისახა შემდგომი ღონისძიებები. გასულ წელს ჩვენ მოვამზადეთ ყველა იმ აქ არის კიდევ გასათვალისწინებელი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, როდესაც საუბრობთ მავნებელთან ბრძოლის ღონისძიებებზე. ეს არის ერთობლივად პარალელურ რეჟიმში კოორდინირებულად ქმედება, რადგან მოგეხსენებათ, როგორც ვახსენებ, ზა გახლავთ ტყეში ბუნებრივად გავრცელებული, მისი დეკორატიული მიმზიდველობის გამო ძალიან ფართოდ გამოიყენება ურბანულ გამწვანებაში, არის კერძო საკუთრებაში, ეზოში ყველას გვაქვს ბსა, ამიტომ აქ არის ყველა აი ამ მხარის ერთდროული ქმედება საჭირო, მოგეხსენებათ, არც დაავადება, არც მავნებელი საზღვარს არ ცნობს, მისთვის უერთია ვის მიწაზე იმყოფება, ამიტომ ქმედება უნდა განხორციელდეს ერთობლივი ძალებით. აი ამას ემსახურებოდა ეროვნული კოლხური ბზის გადარჩენის ეროვნული რეაგირების გეგმა, რომელიც ახლოეს პერიოდში წარედგინება საქართველოს მთავრობას. ეს არ გახლავთ ერთჯერადი ღონისძიებები, რაც მთავარია, ეს გახლავთ წლების განმავლობაში გაწერილი სტრატეგიული ქმედებები, მოიცავს როგორც უშუალოდ ბრძოლის ღონისძიებებს, გულის ხმო ფართობების დამუშავებას, სხვადასხვა საშუალებები და ამაზე მოგვიანებით დავბრუნდები, ასევე ბზის აღდგენის და კონსერვაციის ქმედებებსაც და რაც მთავარია, აი ამ გეგმაში ყველა უწყების კომპეტენციების დონეზე გაწერილი ქმედებები არსებობს, ანუ ყველა ვიცით, ვინ როდის რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ შედეგი დადგეს. თავდანათია, მე როგორც ვიცი, სოჭის მხარეში მთლიანად განადგურდა ეს დეკორატიული ბზა და აფხაზეთში შემორჩენილია, მოგეხსენებათ, ეს კოლხეთის ტერიტორია, ხო, მთლიანად აფხაზეთის სანაპირო და იქაც დაავადდა, იქაც კარგი კორომები იყო, მე მახსოვს შესანიშნავი. და მე მაინტერესებს, აფხაზეთის მთავრობისგან მოვიდა ეს თხოვნა, შეტყობინება და მე ვფიქრობ, რომ ყოველაც უც რაღაცა კარგი აქვს, ხო, იცით, მედალს ორი მხარე იქნებ ეს გადარჩენა პოლიტიკური რაღაც უფრო. სამწუხაროდ, ერთის მხრივ სამწუხაროდ და მეორე მხრივ თუ შეიძლება ასე ითქვას, აბედნიერ
მიმდინარეობს საბედნიეროდ, იმიტომ რომ აი აქ გაერთიანდა, ეს არ გახლავთ მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს არ გახლავთ მხოლოდ რეგიონის პრობლემა. ალურას გავრცელება და მისგან ზიანი დადგა ძალიან ბევრ ქვეყანაში, ბოლო პერიოდში ირანსაც შეექმნა პრობლემა და საბედნიეროდ ხმარობ დაფიქსირებ მხოლოდ იმ მიმართულებით, რომ აი აქ მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები, საერთაშორისო დონის მეცნიერები ყველა ქვეყნიდან და მათ შორის ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლები ჩართულები არიან ამ პროცესის მოგვარებაში და მით უმეტეს აფხაზური მხარე, აფხაზეთი კი ბატონო თავდაპირველად როგორც ჩვენი ენტომოლოგები და მეცნიერები ამბობენ, აქედან გავრცელდა სოჭიდან, სწორედაც რომ სოჭიდან გავრცელდა, მათ რიგი რაღაც ღონისძიებები განახორციელეს, თუმცა ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკებები უფრო ინტენსიურ მუშაობაზე, როგორ შეგვიძლია ჩვენ დავეხმაროთ, ან როგორ მივიღოთ გამოცდილება, ან როგორ გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და ასე შემდეგ. რაც აფხაზეთთან კავშირშია ძალიან სასიხარულო არის ის, რომ ასევე სენის დახმარებით და აიამჩემს მიერ ნახსენების ამოქმედო გეგმის ფარგლებში სოფელ რუხთან მიმდინარე წელს საკმაოდ კარგი სანერგე ბაზა გაიხსნება, ბზის სანერგე, სადაც ყოველწლიურად დაახლოებით 60 ათასამდე ენერგიის გამოყვანა მოხდება და ეს ენერგები როგორც გადაეცემა როგორც ადგილობრივ თვითმართველობას, საჯარო უწყებებს, ტყეში დაბრუნდება რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა წავა აფხაზეთშიც. გავდანათია, რა ბზა არის ეს? კოლხური ბზა არის ეს? დეკორატიული ბზებია? და რანაირად თუ კი დაავადებულ კორომებიდან არ გამოვა ეს ყველაფერი იქ მავნებელი, მავნებელი პეპელას გულის ხმობის ალურა ანადგურებს ბზას. მისი ბიოლოგიიდან გამომდინარე და ეს ბიოლოგია შესწავლილია და ჩვენ კვლევის მასალები გვაქვს, პირველ რიგში ანადგურებს აი ბზის ტოტებს, ჭამს უბრალოდ მოიხმარს საკვებად. გამოკვეთილია ის შესაძლო სახეობებიც, რომლებზეც შეიძლება გადავიდეს ბზის აღარ ყოფნის შემთხვევაში, ასეთი ასევე ქვეტყის სახეობები, ჭყორი, ბაძგი და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს აქამდე არ მივასაქმე და ჩვენი ასეთი საკმაოდ კარგად დაგეგმილი ქმედებებით ჩვენ შევინარჩუნებთ როგორც არსებულ ბზებს, ასევე ამ მავნებელსაც რაღაცა კონტროლის ჩარჩოებში მოვაქცევთ, რომ მან ასეთი ზიანის მოტანა ვეღარ შესძლოს. იცით, აი ეს ბზის კიბო, რომელიც გავრცელებული იყო სოკოვანი, ის გადასულია ეს სახეობებზე ქალტონ? ჯერჯერობით, როგორც მე მაქვს ინფორმაცია საბედნიეროდ, ასეთი სახეობის მასპინძელი სახეობის შეცვლა არ ფიქსირდება, ანუ მხოლოდ ბზაზე. ერთ-ერთი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, მე ხშირად ვკითხულობ ამ სპეციალისტებთან, როდესაც თუნდაც კიბოთი აი ამ სოკოთი დასნებოვნებული მცენარე სრულიად ხმება, იქ კვდება აი ამ სოკოსპორებიც. ანუ ის აღარ წარმოადგენს გავრცელების კერას, რაც არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც იმ მიზეზით, რომ საკმაოდ დიდი ფართობებია გამხმარი და ანუ ეს გამხმარი ნარგავები ადგილზე, როგორც სპეციალისტებმა ამიხსნეს, არ წარმოადგენს საშიშროებას, ანუ მათი სანიტარული ჭრა ჯერჯერობით არ განიხილება, რადგან არ წარმოადგენს დასნებოვნების საშიშროებას. და რაც მთავარია, ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც რეგენერაციის უნარი გამოიჩინა გამხმარმა მცენარე ძალიან ბევრ რაიონში, იმერეთში გვაქვს ასეთი შემთხვევა, სამეგრელოშიც დაფიქსირდა და ჩვენ ვაკვირდებით ამ პროცესს და დიდი იმედი გვაქვს, რომ როდესაც აი ამ მავნებლის პრობლემა გადაიჭრება, ბზა კიდევ შეძლებს თვითაღდგენას. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მოვდუნდეთ და მხოლოდ მცენარის თვითაღდგენის უნარზე დავამყაროთ იმედები და შესაბამისი ხელშესაწყობი ღონისძიებები არ განვახორციელოთ. და კანონმდებლობა, მოდით ვისაუბროთ იმაზე, ის ღონისძიებები, რაც ახლა იქნება უპირველესად ჯარიმები და ასე შემდეგ. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, ჩვენ ყოველ წელს ბზობის დღესასწაულის წინ საქართველოს საპატრიარქოსთან ერთად ვავრცელებთ ხოლმე ერთობლივ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბზა არ გახლავთ წითელი ნუსხით დაცული სახეობა და მისი ტყეში მოპოვება აკრძალულია. ნაწილობრივ მინდა ვთქვა, რომ წელს ეს კამპანია უფრო აგრესიული გახდა ჩემს მიერ ჩამოთვლილი მიზეზების გამო და მინდა ვთქვა, რომ ამას შედეგიც გამოიღო. წელს გასულ წლებთან შედარებით გვაქვს გაცილებით ნაკლები გამოვლინება ტყის ფონდის ტერიტორიაზე უკანონო სარგებლობისა და იმედი მაქვს, რომ ეს მდგომარეობა შენარჩუნდება დღესასწაულის წინადგმებშიც. და რაც მთავარია, სამინისტროს საინფორმაციო კამპანია აიგო ძალიან ბევრი მიმართულებით და ერთ-ერთი მთავარი შეტყობინება, რისი მიტანაც გვინდოდა ხალხამდე, ეს იყო ის, რომ მათ ეგრძნოთ აი ამ პრობლემის სიმძაფრე და გარდა უკანონოდ მოპოვებისა ტყეში ჯერ კიდევ ჯანსაღი კორომების შემორჩენილი, ჯანსაღად შემორჩენილი კორომების განადგურებისა,
მათ ეს ბზა თუნდაც ტრანსპორტირება არ განეხორციელებინათ ერთი ადგილიდან მეორეში, რადგან ამით ძალიან უწყობენ ხელს დაავადების და მავნებლის გავრცელებას და მთელ საქართველოზე შეიძლება მოხდეს და უკვე ფიქსირდება სამწუხაროდ მავნებლის გავრცელება. ამიტომ ძირითადი შეტყობინება სამინისტროს მხრიდან სწორედ ეს იყო და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული ჯარიმა ახსენეთ, თქვენ გამკაცრებულია ფიზიკური დაცვის კონტროლი ეროვნული სატყეო სააგენტოს, ასევე გარემოს დაცვის ზედამხედველობის თანამშრომლების მიერ და ადმინისტრაციული ჯარიმა 200-დან 500 ლარამდე მერყეობს, რომელსაც ემატება გარემოზე მიყენებული ზიანი და 1000 ლარის თანხის ოდენობის ზემოთ უკვე აღიძრება სისხლის ამართლის საქმე. საკმაოდ მკაცრია ჯარიმა, საკმაოდ მაღალია კონტროლი, თუმცა ეს არის ის შემთხვევა, როდესაც თითეული ადამიანის გონივრული ქცევა და გონივრული ქმედება არის გადამწყვეტი იმისთვის, რომ ჩვენ შედეგებს მივაღწიოთ. ამიტომ თხოვ მოსახლეობას კიდევ ერთხელ, რომ გაითავისონ ეს პრობლემა, შეხედონ ამას იმ თუნდაც იმ კუთხით, რომ ჩვენ თუ ასეთი ქმედებები დღეს არ გავატარეთ, ჩვენს მომავალ დღესასწაულს ფსის გარეშე შევხვდებით. ამის დიდი ალბათობა არსებობს და აი იმიტომ, რომ არ შევხვდეთ, რამდენიმე წლის წინ როცა ეს პრობლემა გაჩა საქართველოს ანთა მოძრაობა ეკლესიასთან ერთად ყიდი და ეკლესიების წინ ბზას, ასეთ ქოთანში ქოთნის ბზას ვეძახდით, რომელიც მე მქონდა სამწუხაროდ გამიხდა. მე მახსოვს ეს ქავტენ რუსთან, აი არასამთავრობო ორგანიზაციები ეკლესია ჩართული ამაზე და მე მინდა რადიო მსმენელებს ვუწოდო, რომ მოდი თქვენც ჩაერთეთ ამაზე და აი რა ღონისძიებებს და რას გთავაზობს არასამთავრობო ორგანიზაციები. გუშინწანთა მოძრაობამ გავრცელა შეთავაზება იყო, ხომ, რომ უნდა გამოეცხადება აი რას თავაზობთ თქვენ და როგორც ვიცი შეხვედრა იყო, ბრიფინგი ჩატარდა კიდევ სოფსმენობის სამინისტრო არმოს დაცვის სამინისტრო საპატრიარქოს შეხვედრა იყო და საპატრიარქოსაც აქვს და დიდი ხანია მოუწოდებს უყოვას და მე გავწევსთან დავიწყოთ. თითქმის 15 წელია ჩვენ საპატრიარქოსთან ერთად ამ პრობლემაზე მუშაობთ. პირველი ქოთნის ბზებით მახსოვს დედა თეკლას საშუალებით გამოიქნა გამოყვანილი და ვრცელდებოდა. მე რამდენიმე ქოთანი მაქვს სახში აი ამ ღონისძიებიდან მიღებული მოწოდებები მოსახლეობას, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით მოსახლეობას ეს იმ დროს, როცა ჩვენი ბზა ჯამთელი იყო. მოსახლეობამდე ნაკლებ ექვემდებარებოდა ჩვენ მოსახლეობას, ცნობიერება საკმაოდ ამ მიმართულებით დაბალი იყო, რა საჭიროა სახში მიიტანო, თქვა თელი ბუჩქი, როცა საპატრიარქო და ეკლესია მოუწოდა და მხოლოდ საკმარისია, მხოლოდ ერთი პატარა ტოტის მიტანა, რომ შენ ახარო ზობის დღესასწაული ოჯახს და მიახლოს ხატებს. მაშინ მახსოვს აქცენტს ვაკეთებდით იმაზე, რომ ეს გვიანი ისდება, 20 წელი ჭირდება იმას, რომ ან დასრული ფორმა მიიღოს და გამოიყენოს. ასე 20 წელი ჭირდება, რომ მან ხის ფორმა მიიღოს. მაშინ ვაკეთებ ჩვენ ეს მაშინ შეიძლება ითქოს არც კი დაგვესჭირდებოდა ასეთ საშინელების წინაშე თუ დადგებოდა ჩვენი ტყეები და ჩვენი ბზა, თუმცა მაშინაც რთული სიტუაცია იყო, რადგან ეს ტყიდან გამოტანა, ტყიდან გამოტანა ხდებოდა ბზების. ამ ჩვენ ყველაფერ ღონისძიებას ერთი კი მოყვა ის, რომ ბევრმა ადამიანმა დაიწყო ეზოებში ბზის განაშენიანება და ეს თქვა პლანტაციური მეთოდით ძალიან ხშირად მეც მხვდება ხოლმე ეკლესიებთან მოაქტე ეს ნებართვით ხდება ამის გაყიდვა სატყეო განმუშტაცვის სამინისტრო ამას მეტნაკლებად აკონტროლებს. ეხლა ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ გამოცხადდეს კარანტინი, თუ ეს ვერ მოხერხდება, მაგრამ ჩვენ მაინც ამას გაცრათ ვითხოვთ, საკარანტინო ღონისძიებები მაინც, რომ რაღაცნაირად არ მოხდეს ამ ბზების კარანტინი, როგორ უნდა ჩვენ კანონებს თავის წესები აქვს და ამ წესების მიხედვით სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და გარემოს დაცვის სამინისტრომ ერთ ითანამშრომლონ და თანამშრომლის შედეგად მიღებული იქნა ეს, რომ იქნებ შემცირდეს აი ამ საშინელი მცენარის გადატანა. ვთავაზობთ ღონისძიებას, რომ არ იქნეს გადმოტანილი ეს მცენარეები, ყოველ შემთხვევაში ნახონ რა მდგომარეობაში არის, ნუ ახლა ეს უკვე სახელმწიფო საქმე და სანამ არ მოხდება მისი როგორც ბიოლოგიური, ასევე ქიმიური დამუშავება, რომელიც მეტნაკლებად შეაჩერებს აი ამ საშინელი დაავადების გავრცელებას. მანამ კი ჩვენ მოსახლეობას ვთხოვთ, ისევე როგორც წლების განმავლობაში, არ არის საჭირო ასეთი დიდი რაოდენობით ბზების სახლში შეტანა, თუნდაც ერთი ტოტის. მე მაგალითად უკვე წლების უკან მოდანილი ქოთნის ბზისაგან შემიძლია გავაკეთო პატარა
ავჭრა პატარა წავიღო ეკლესიაში ვაკურთხებოდა და მოვტანო სახში მე ამას უკვე ვაპირებ კომიურული საქცეა და სხვებსაც ასე და კიდევ ერთხელ არ არის პრობლემა შესაძლებელია დაკამება და აი ამ პატარა სახელმწიფოში და ისე და თუ მიმართავენ და შესანიშნავი სახელმწიფო და ამას საპატრიარქოს აკეთებს ბევრს შეუძლიეს ინფორმაცია მეაწოდოს და ყველა ჩვენთაგანს სოფლად ეზოებში გააკეთოდეს ბზის დაკამების შედეგად მიღებული ბზის ბუჩქი და ასევე არ არის პრობლემა ეს ჩვენ ქალაქში ვინც ცხოვრობთ გოთანში კონდეს ეს და მივიახლოთ სახში და მივიტანოთ სანამ ჩვენთან ასეთი მძიმე პრობლემა დგას და გარდა ამისა მაინც ეს არის წითელი ნუსხის სახეობა ტყიდან მისი გამოტანა არ შეიძლება და ნუ შევდივართ და დავანადგურებთ დღეში ჩვენ ბზას აი მაგალითად ვინც კი ყოფილა გელათის მიდამოებში სადაც სანამ აქ შემოვიდოდით ნათესთან და წაუბრობდით იქვე არის კორომები აი ვთქვათი ძალიან ადვილად მოსაგულო და შეიძლება ეკლესიის მიმდებარედ კი და როგორი სასიამოვნო მათი ნახვა და ასევე მათი ვთქვათ იქ დატრიალებული შესანიშნავი სურნელი ვინც კი ყოფილა ოდესმე დადიანების ადგილ მამულებში ეს არის გორდი ეს გახლავთ ასევე ზუგდიდის სასახლე იქ არის მიყენებენ და ის მაშინდელი მოსული არქიტექტორები ლანდშაფტის ამ ჩვენ ბზას ეს ბზა გამოიყენეს გამ წონებაში ნუ ეხა კი მიგდებული და მიტოებული და უპატრონოსა მოვლენი გახლა სასახლე ყოველ შემთხვევაში პარკი ჯერჯერობით პარკის ნარჩენები არის არის პირდაპირ ხეივნები ფრაგმენტები აი ასეთი ბზისაგან ეს უნიკალური მცენარეა როგორც თქვენ ბძანეთ ქალბატონო ბარბარე არ არის მშვენიერი აი ესეთივე ისიც შეიძლება დაწვით აქონდეს მას როგორც ზოგიერთ ქვეყნებში გააჩნიათ სხვადასხვა მცენარეებს და მე კიდე მინდა დავამატო დღეს აქ როცა ვზივა ძალიან სიამოვნებს ის არაჩვეულებრივი ქართული რომელიც თქვენგან ისმის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ არა მარტო მცენარის გადაცვაზე, ასევე ჩვენი ენის დაცვაზე და დარწმუნებული ვარ თქვენი ეთერიდან ამ გადაცემიდან ერთი არაქართული სიტყვა არ იქნება, რასაც ჩვენ ასე უხვად ვისმენთ თითქმის ყველა გადაცემიდან სამწუხაროდ, რასაც ჩემი აღშფოთება და ჩემი თაობის ადამიანების მოყვება ხოლმე. აი ეს დიდი მადლობა ასეთი რჩევისთვის ქალბატონ რუსთან, მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს 22 აპრილი ახლოდება მთელი მსოფლიო აღნიშნავს დედამიწის დღეს სხვადასხვა ღონისძიებებს და ჩვენ ასეთი დიდი კატასტროფით ხვდებით. მე როგორც ვიცი რაღაცები მაინც ისევ ტყიანი ფარდობების გამწონებასთან დაკავშირებით გაგრძელდება 22 აპრილს, მაგრამ მანამდე მე ერთი რამე მაინტერესებს იცით. აი დაკალმებას ბევრი და ძვირი რამე ჭირდება, ძვირადღირებული პროცესია ესა. აბსოლუტურად არა, მე აუცილებლად უნდა ეს რაღაცა თახის ყავის ვამრავლებ. შეგვიძლია ასე გავაკეთოთ. შემდეგ სასიხარულოდ ბოლო პერიოდში მე თვითონ პასუხობ ხოლმე ხშირად ზარებს, რომელიც თუნდაც ჩვენთან შემოდისოთ ახში და ძალიან მოიმატა ინტერესმა, რაც ძალიან მახარებს აი ამ განცხადებების შემდეგ და რეკავენ ადამიანები ერთის მხრივ რა საშუალებებით, ვისაც აქვს ეზოში რა საშუალებებით ვებრძოლოთ და ავადებას არ მავნებელს, როგორ ამოვიცნოთ იგი და ასე შემდეგ როგორ გავამრავლოთ ასევე. აი ეს საინფორმაციო ბუკლეტი რომელიც გავრცელდება და მე აუცილებლად ამ ყველა მთელ პროცესში უნდა ვახსენო საპატრიარქოს მხარდაჭერა და თანადგომა, იმიტომ რომ მათი პოზიცია, მათი მხარში დგომა იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ ასეთ შედეგებს ვერ მივაღწევდით, რომ არა საპატრიარქოს ასეთი მხარდაჭერა და სწორედ საპატრიარქოც გავრცელებს თავის ეპარქიებში, ალბათ ბატონიკოჩა უფრო დეტალურად ისაუბრებს ამაზე, აი ამ ჩვენს მიერ მომზადებულ სენის გამოცემულ საინფორმაციო ბუკლეტებს, სადაც დაინტერესებული პირი ამოიკითხავს ნიშნებს თუ თავის კერძო საკუთრებაში როგორ მცენარეს რა ნიშნები აქვს ხმობის და ადგინოს ეს დაავადება თუ მავნებელი რა საშუალება გამოიყენოს აქვე უნდა ვახსენო რომ ჩვენ ტყეში შესაძლებლად ვიყენებთ მხოლოდ ბიოლოგიურ საშუალებას და კერძო საკვეთებში ამისი მოვლა უფრო გამარტივებულია რადგან ქიმიური საშუალებების გამოყენება შეუძლიათ მათ რომელიც ეფექტურია ეს ხელმისაწვდომი საშუალებებია დეფიციტს არ წარმოადგენს ჩვეულებრივ სასოფლო სამეურნეო მეურნეობა ვისაც აქვს ისინი მუდმივად იყენებენ ამ საშუალებებს და ძალიან მარტივად შეუძლიათ შეიძინონ და გამოიყენონ. რაც შეეხება დაკალმებას, ასევე დაკალმების ინსტრუქციაც არის აღწერილი აი ამ საინფორმაციო ბუკლეტში და ვისთანაც ეს მატერიალური სახით ვერ მივა, მას შეუძლია ელექტრონულად მოიძიოს ეს აგენტოს ვებგვერდზე არის განთავსებული. ასევე ფუნქციონირებს Facebook გვერდი, ერთად გადავარჩინოთ კოლხური ბზა, სადაც ნებისმიერი კითხვა შეუძლიათ დასვან და ასევე მიიღონ რეკომენდაცია.
ამბიციები გამრავლების ასევე მომნებელთან ბრძოლის შესახებ. კი ბატონო, ერთი წინადადებით 22 აპრილი ახსენეთ თქვენ 22 აპრილის დღე, როცა ადამიანები ერთ პატარა ნაბიჯს მაინც დგამენ გარემოს დასაცავად. ზუსტად ეს ერთი პატარა ნაბიჯი იქნება, თუ გავაკეთოთ ეს ნაბიჯი, ყველამ გავაკეთოთ ბზის დაკალმება და ასე ცოტა არც თუ შე დიდი რაოდენობით ბზა შევიტანოთ. თუნდაც ის ტოტები ქალბატონმა რუსუდანმა ახსენა, რომელსაც შეიძლება შევიძინოთ ტაძრებთან, როგორც ტრადიციულად ვიძენთ ხოლმე ბზობის დღესასწაულზე. აი, იქიდანაც შეიძლება აირჩეს ყლორტი, 12-15 სანტიმეტრის სიგრძის ყლორტი, რომელსაც ავჭრით კვირტზე და იმას დავაფესვიანებთ, ჩავრკავთ ტორფში ან შეიძლება ნიადაგშიც და იმას დავაფესვიანებთ შემდგომ ქოთანში გადასარგველად. იცით რა მაინტერესებს? აი, პირველი ნიშა ხა გაზაფხულზე, ადრე გაზაფხულზე უკვე ეს ალურა ვიძებს და ყოველს აი იმ დროს უნდა მოხდეს მისი ასე ვთქვათ შეწამლაც და ისიც. მაინტერესებს აი პირველი ნიშნები როგორია, რისი ალურას გაჩენის და დაავკავტონათია და ყოველს ვეკითხები ვინც იცით მე თქვენ განსაკუთრებით რომ აი რომ შემოიტანენ საზღვარზე, ვინც მოჭრის ამას, რა უნდა, რას უნდა თვითონვე რომ მიაქციოს იმ მომწრელმა და მყიდველმაც, აი მზის ტოტზე როგორ უნდა რანაირად უნდა შეამჩნიოს. ეს არის ძალიან მარტივად გასარჩევი ნიშნები საზღვარზე შემოტანას, ანუ ქვეყნის საზღვარზე შემოტანას თუ გულისხმობთ ჩვენ აკავცილებლად ფიტოსანიტარული კონტროლი ხორციელდება შესაძლებლად. ქალბატონმა ლალი გოგინა უმცა გავაკეთეთ თქვა რომ უნდა ჩაიკეტოს რიკოთის უღელტეხილიო რომ იქიდან არ მოძრაობა არ მოხდეს დაავადებულსო და აი ვინც იქ რიკოტზე დადგება კარანტინის საკითხსაც გამოვეხმაურები მე აუცილებლად ჩვენი პირველი მუშაობა თუნდაც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან როდესაც აი ამ პრობლემის წინაშე დავდექით, იყო სწორადაც რომ каранტინის საკითხი დავსვით, თუმცა დადგენილი წესები და პროცედურებით, როგორც აგვიხსნეს ჩვენ каранტინში საკარანტინო სახეობად, რომელიც მე სცენარის ან მავნებლის გამოცხადება ხდება, როდესაც ის არ არის ფართოდ გავრცელებული და მხოლოდ კონკრეტულ ადგილზე ან ქვეყანაში არ იმყოფება. ჩვენ შემთხვევაში სამწუხაროდ ალურა ფიქსირდებოდა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თუმცა აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ რუსუდანს იმ მიმართულებით, რომ უნდა იყოს შემზღუდველი, თუნდაც ერთი მუნიციპალიტეტიდან მეორეში გადაადგილება ან თუნდაც დედაქალაქში ან დასავლეთ საქართველოსთან აღმოსავლეთ საქართველოში, რადგან ჯერჯერობით კიდევ უფრო ისეთი სიმძაფრით აღმოსავლეთ საქართველოში ეს პრობლემა არ დგას. ამიტომ რადგან ამ ხრივ ნამდვილად სწორი პოზიცია და ჩვენ კიდევ ვაგრძელებთ მუშაობას სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ ეს კანონმდებლობის ჩარჩოებში მოექცეს და რაც შეეხება ეს სწორედ ამიტომ იყო კიდევ საინფორმაციო კამპანიის ძირითადი გზავნილი ის რომ ნუ მოახდენთ ერთის მხრივ მოჭრას უკანონოდ ტყეში ბუნებრივად გავრცელებულისას და მეორე ნუ მოახდენთ ტრანსპორტირებას ერთ ადგილიდან მეორეზე, ამით თქვენ ხელს უწყობთ დაავადების გავრცელებას. რაც შეეხება კიდევ დაუბრუნდები ნიშნებს რომ დააკვირდნენ, ხო არის ძალიან ადვილად გამოსაჩენი, თვითონ ბუჩქზე მცენარეზე კეთდება პატარა აბლაბუდებისავით და მატლი ძალიან თეთრი აბლაბუდას გაკეთება არის უკვე ნიშანი რომ ალურა დასახლებული და რაც თავარია მატლები, მწვანე ფერის მატლები არის ძალიან ადვილი შესამჩნევი შეუარაღებელი თვალით თვითონ ბუჩქზე და ფოთოლზე. ასე რომ ყურადღებით იყავით, როცა შეიძენთ და თუ დამატებით გჭირდებათ კიდევ რჩევები დაგვირეკეთ 2491192 ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ 2491192 და აი საპატრიარქოს წვლილი მაინტერესებს ამ შემთხვევაში თქვენ ჩართული ხართ, რამდენი წელია საპატრიარქოც ამას მოუწოდებს, მოგვიწოდებს და უბრალოდ ერთი პერიოდი მართლა იყიდებოდა იცით ყველა ეკლესიის წინ. მე ახლა ვერ ვახერხებ სამწუხაროდ, რამდენიმე ძველობაში ვცხოვრობ და რამდენიმე ეკლესიის წინ რაც მინახავს, მხოლოდ მიქაელის ეკლესიაში იყიდებოდა შარშან მაგალითად და სხვაგან არა და აი რანაირად ერთვება საეკლე ეკლესია, რას თხოვს ეკლესია მომხმარებელს? მოგესალმებით ბატონო ბარბარე, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისათვის. მინდა თქვენი ეთერის საშუალებით მივლოცო მოსახლეობას მოახლოებული ბზობის დასასწაული, რაც იმას ნიშნავს, რომ დაასრულს უახლოვდება დიდი მარხვა და დგება მოახლოებული არის ავტომა ქრისტესი დასასწაული ჩვენი უველეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომამდე ერთი კვირით ადრე არის ბზობის დასასწაული, რომელიც უკავშირდება იერუსალიმში მოსვენებად უფლის დიდებით შესვლა, როდესაც მოსახლეობა მას უფენდა გზად, ტოტებს, რტოებს, პალმის ტოებს, ტასაცმელსაც კი. ეს იმაშნავდა, რომ ჩვენთან ესე იგი ჩვენ უწყლოდ ვიწევთ ჩვენს სახლში,
და ჩვენ დამკვირდა ისტორიულად რომ ეს აგენიშნოს ბზით როგორც ჩვენ თვით ხო ახლა გამინარეთ არ არის და ამიტომ ბზა მეჩნი არ ყველაზე ძვირფას მე ძვირფასი იყო ეს და თავის დროზე ანტიკურ ეპოქაში ასევე არის ბაიეს მაგრამ გავრცელებული არის ხალხატონო ბარბარე ბზა ყველგან მთელ საქართველოში ხო ამით აღნიშნავდა ეს იმას რომ ჩვენ საკმარისი არის როგორც ახლა ითქვა რომ ერთი ტოტი ბზის შევიტანოთ ჩვენ სახლში ნაკურთხი რომელიც იქნება შემომტანი და უფლისა და ჩვენ ზულებში შევიტანთ აი მათ და რა თქვა შევიტანოთ მთელი ბუჩქი რომელიც არასწორია რა თქმა უნდა და ამით ნადგურდება მართლა ისედაც შეთხელებული კატასტროფულად ეს ბზის ნარგაობა და ჩვენ ამით დაвихმარებით რა თქმა უნდა სწორად მიდგომი და ბრელი რომელიც ამას სწორად გაიაზებს რომ საკმარისი ერთი ტოტი შევიტანოთ ნებათ სამსახურში ნებათ სახლში რომელიც განასახიერებს უფლის შემოგზანებას რაც შეეხება თქვენ მზანეთ ესე კი ბატონო ადრე იყო დესაც ეკლესიასთან იყიდებოდა ქოთნებით დღეს ისე შემცირებულია ეს ნარგაობა რომ ძნელი არის იმის განხორციელება თუმცა ჩვენთან ერთად ვეხმარება მას სამინისტროს სანერგე მეურნეობა სამებასთან იქნება გაყიდული შაბათს მოიტანებენ 200 ძირს ქოთნებში იქნება ეს 5 სანტიმეტრის სიმაღლის იქნება კი ბატონო იქნება ეს ბზები ასევე თვითონ საპატრიარქო წარმოადგენს 150 ცალ ბზას იგივე ქოთანში იქნება ხო და ეს ფაქტობრივად ძალიან მცირე რაოდენობა არის მაგრამ ჩვენ გვინდა ამითი ვაფშანს ვაჩვენებთ რომ ამ რაოდენობით თუნდაც ეკლესია და ხელისუფლება ეხმარება ქვეყანას და ეს არის სანიმუშო დამოკიდებულება და დღეს მინა აღნიშნეთ ისიც რომ მე ასევე უწევ კოორდინაციას როგორც საპატრიარქოს ასევე სამინისტროსთან რომ ერთობლიობაშია ეს როგორც თქვენ აღნიშნეთ ეს ჩვენი დამოკიდებულება ამას ძინათ იყო გუშინ წინ იყო ბრიფინგი საპატრიარქოში მომზადებული იყო გამბელსაც მინისტრატონი გიგლაგულაშვილი ეს იყო საწყისთან თავმჯდომარე ბატონი თორნიკე გოზავა შოლის მონდელის მოადგილე და არასანთავრობოები რომლებიც შეშანაფებულად ერთობლივად ერთცლოვნად უდგებით ამ პრობლემას რომ ეს პრობლემა მოგვარდეს გარდა მაგისა მე მინდა აღნიშნო რომ აი ეს ბულეტი რომელიც თქვენ მოგიტანეთ აქ დღეს დაურიგდება ეპარქიებს და სადაც მოხდება ეკლესიების მიერ დარიგება მონასტრებში და ეკლესიებში რათა სამაც გაასწობენ მოსახლეობას ბრილს გაასწობენ როგორ უნდა იყოს მოვლილი ბზა როგორ უნდა იყოს მასთან დამოკიდებულება სწორი და გარდა მაგისა კიდევ მინდა გითხრათ რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო ეხმარება მუნიციპალიტეტებს მასში რომ სამ ეტაპად მოხდეს შეწამლა ბზების და არ დარჩეს შეუწამლავი და ასევე ჩვენ ვაფრთხილებთ ეპარქიებს მიეცით ინფორმაცია რომ მათ მიმართონ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს რომლებიც მათ ეხმარებიან ამის განხორციელებაში უსასყიდლოდ რადგან თუ დარჩა სადმე შეუწამლავი ბზა მაშინ იმას შეიძლება დაასნეულოს ახედან გამომდინარე ესე ჩართული არის მთელი სპექტი ამაში რომ მოხდეს ამისი წინასწარ მოკლედ გადარჩენა ჩვენი ამ დაავადებული უძიფასი სცენარის მსმენელი ახაზე გისმენ უკაცრავად გავლენა იცით რა შეიძლება თუ არა გაგადეს ხელოვნური ბზა ხელოვნური ის როგორც ნაძვები ხო არის ხელოვნური ის ხო შეიძლება ბზა და ბზაკერ ან დაფნა უბრალოდ თუნდაც დაფნით არ შეაგეს ქრისტე და დაფნისავს გაიხსნა სამკვრები რამოდენიერთი 3-4 საქართველოში და დაამზადონ ხელოვნური და აიგზალო საერთოდ ეს ბუნებრივი ბზაც და დაფნაც დაფნარატონდა და დაფნაზე ვერ მოგახსენებთ, თუმცა მე მინდა ვთქვა ერთი რამ. ბზა ყოველთვის არის, ну, ძალიან დიდი რელიგიური დატვირთვა აქვს ჩვენთვის და ყოველ ჩვენთანაც გვინდა რომ მქონდეს ოჯახში ბზა. ხელოვნურად გამოყვანა თუნდაც სანერგეში და ქოთნებში აღზრდა შეიძლება ვიღაცისთვის იყოს ფიზიკური ან იურიდიული პირისთვის იყოს თავისებური ბიზნესის წყაროც, ხელშეწყობაც, დამატებით შემოსავლის გაჩენაც, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ ამისი მოთხოვნა ბაზარზე ყოველთვის არის. ამიტომ მე მოუწოდებდი თუნდაც იმ სანერგეებს, რომლებიც ოპერირებენ დღეს საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა დეკორატიული მცენარეები გამოყავთ, ან ტყიჩისებზე მუშაობენ, რომ იმუშაონ აი ამ სახეობასაც, იმიტომ რომ ნამდვილად მოთხოვნა არის და ეს იქნება მუდმივად. სხვათაშორის აი სანაპიროზე რომ ყიდიან ქალბატონათია, მე გამოვიარე დღეს და ნახე, არის ბზები გასაყიდები. ზოგიერთგან სამინისტროს პოზიცია აღქმული იქნა თითქოს და აი ამ დღესასწაულის ან ამ დღესასწაულის სიმბოლოდ გამოყენების წინააღმდეგ, თუმცა კიდევ ერთხელ განმარტავ, ჩვენ ვართ წინააღმდეგები და ყოველთვის იკრძალდებოდა კოლხური ბზის ბუნებრივად გავრცელებული ტყეში გავრცელებული კოლხური ბზის უკანონოდ მოპოვება. კერძო ნაკვეთებში ხელოვნურად აღზრდილი ბზის გამოყენება რა თქმა უნდა შეუძლიათ მოსახლეობას და თუნდაც არეალიზაციოთ თუმას ახლავს ადგილწარმოშობის ცნობა რომელიც ადასტურებს ყურადღება აი მე მინდა ამას მიაქციოს ყურადღება ვინ საპირებს შემოიდა უნდა გქონდეს დოკუმენტაცია წესრიგში რა დოკუმენტაციაზე საუბარია კერძო მესაკუთრემ უნდა წარმოადგინოს ადგილწარმოშობის ცნობა რომელსაც თავის მხრივ გასცემს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო
ორგანო და ეს ნიშნავს, რომ მან თავი საკუთარ ნაკვეთზე კანონიერად დაამზადა ბზის ნაწილი ან მცენარე ან მცენარის ნაწილი ან თვითონ ბზა მოჭრილი არის კანონიერად. შესაბამისად, სანერგიებში გამოყენილი ბზა ასე ხელოვნური ნარგავობის გამოყენება, ანასხლავის გამოყენება თუ ქოთაში ჩარგულის, რა თქმა უნდა, თავისუფალია და შეუზღუდა. გისმენთ, მსმენელია, გისმენთ. Ალო, მოგესალმებით. ბზასთან დაკავშირებით მოსაზრების გამოთქმა მინდა თუნებას მომცემ. კი ბატონო, გაძლევთ. ისე ყოველ ეკლესიას ტაძარს აქვს ეზო, სადაც შეიძლება გაშენდეს ეს დეკორატიული სახით და იმის დროზე, აი მაგალითად დღესასწაულის დროს მოიჭრას და იქვე უფასოდ გაიცეს ეს, მგონი ცოტა შეღავათ მისცემს. რამდენად გაიზიარებენ, არ ვიცი. იცით რა შეა მოჭრა თუნდაც ეკლესიის ეზოში, ის ხო ულები არ არის. ყოველ წელს თუ 1000 წავიღებ სახში, იმას არც ეკლესია ეყოფა და არ ჩვენ დღის კორომები არ ეყოფა. ამაშია საქმე, ძილი იქნება სახში გავახაროთ, სულ ყოველ ყოველს გქონდეს და ეს მუდმივი გვექნება სახში. თუ გადმოიცემა კანტონა ბაბარი, ესე იგი საპატრიარქოს ექნება ესეთ სანერგი, რომელიც დაეხმარება მოსახლეობას, მაგაში უფრო კაც ხედავა, იქ გავაშენებით ჩვენ რა თქმა უნდა ბზებს, რომლებიც მეტი მოსახლეობას დაურიგდებოდა უსასყიდლოდაც. უსასყიდლოდაც რა თქმა უნდა ეს და დაურიგდებოდა ეპარქიას, სადაც არ არის, სადაც არ მოდის, იმას დაეხმარებოდით ჩვენ და რასაც ხა მსმენელი მეკითხება, ხო? კარგია, ზეკი ბატონო, გასაგებია ეს თუ აკეთება ეპარქიებშიც დაეხმარებით მას, იმიტომ რომ ეს ექვემდებარება ერთიან მიდგომას, იმიტომ რომ ის თუ არის დაავადებული და ცნეულებული, უნდა ვიცოდეთ რაზეა ლაპარაკი საერთოდ, რომ ასევე გავცელდეს და გაიყიდოს ჩანსაღი და არა თქვა დაცნეულებული. ერთად მოიცეს ერთიან იმაში. ამაში გვეხმარება ხელისუფლება მდგომარეობას ამაზე ყველაფერში და ეს არის ერთობლივი ჩვენი სამოქმედო სამოქმედო გეგმა, ეროვნული გეგმა გადარჩენის. იც რა ის უნდა გავაკეთო, ყველამ უნდა მივიღოთ ამაში მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს ჩვენი ღირსების საქმეა და არ შეიძლება ჩვენს თავმოვალობას ეს დიდი ბედნიერება რომ სახლში მიიტანოს ბზა კონდეს მთელი წლის განმავლობაში წავართვათ. აი ამიტომ იცით, მოდი ერთად გავაკეთოთ, სულ ყველა მოვინდომოთ და გავაკეთოთ. არც ეკლესია დარჩეს ბზის გარეშე და ამოვედოს უნდა იყოს ის ელდენობით, რომელიც ჭირდება. მარტო ერთი სანერგია ხო მუხურის ქალბატონათი რომელიც გამოიტანს. ჯერჯერობით რაც თუნდაც აფხაზებს მისცემს. ჯერჯერობით რომელი ის სანერგი რომელიც ჩემს მიერ არის ნახსენები, ეს არ იქნება ბზობისთვის გამოყვანილი ნერგები, ეს იქნება ბუნებაში დასაბრუნებლად იმისათვის რომ სახეობა აღვადგინოთ. რა თქმა უნდა მომავალში როდესაც შევძლებთ, სახელმწიფო შეძლებს თავის შესაძლებლობების ფარგლებში გააფართოვოს ეს საქმიანობა, რა თქმა უნდა შემდეგ შეიძლება სარეალიზაციო გამოსაყვანი ბზების გამოყვანაც მოხდეს, თუმცა ჩვენს წინაშე როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს წინაშე დღესგანს პრობლემა სახეობის შენარჩუნების და აღდგენის და სწორედ აქედკენ იქნება მიმართული ჩვენი ძალები. მსმენელია, გისმენთ. გისმენთ. ის მის ბატონო ეთერში ხართ. გამარჯობა. ანუ ისე კითხო მაგეცედი, სად შეიძლება ეს შევიძინოთ პარტიებად უფრო, ესე ვთქვა, ნიდა ხელნარის პლანტაცია მაგი 6 ჰექტარზე და დაახლოებით არის კილომეტრი 200, ესე ვთქვა, ღობე და აი ღობეში ნიჭო ძლიანად ეს რომ დავრგო ამის აზრი მაგაი ამ ზასთან დაკავშირებით. ანუ უფასო თუ გადმოცემენ თვათ უკეთესი და ან ესე პარტიებად სად შეიძლება რომ შეღავათია. დიდი მადლობა. უფასოდ გადაცემასთან დაკავშირებით ვერავის ვერ შევპირდებით ვერავი ვერაფერს, იმიტომ რომ არც აქამდე არ ხდებოდა უფასოდ არავინ არიგებდა ბზას თუნდაც დაძრებში. რა შეეხება სარგამომასალის შეძენას, ძალიან ბევრი სანერგი არ ვიცი თუ არ ჩამეთვლება რეკლამად, როგორც ბატონმა როგორც ბატონმა გოჩამახსენა, არსებობს ეროვნული საშენი მეურნეობა სიპი გარემოს დაცვის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც სართიჭალაშია ბაზირებული, არის სართიჭალაში აქვს გარკვეული რაოდენობა, ასევე დაკვეთის შემთხვევაში მათ შეუძლია გამოიყვანონ გარკვეული რაოდენობის ასეთი ენერგები, არსებობს ასეთი სანერგე საქართველოს ენერგები, რომელსაც სარეალიზაციო პუნქტი აქვს თუ არ ვთქვი დიღმის გზატკეცილის მიმდებარედ და არის ძალიან ბევრი სანერგე, რომელიც კერძო პირი, რომელიც თავის ხელოვნურად გამოყვანილი, ამისი კონტაქტის მოძიება ინტერნეტის საშუალებითაც შეიძლება, თუ არ ვთქვი Google-ში საძიებო სისტემაში შეიძლება რომ აი ამით მოძებნონ და ვისაც აქვს სარეალიზაციოც შესაბამისად. კი, სხვათა შორის არც ფასი არ არის ძალიან მაღალი, მე პირადად სამლარად შევიძინე, ძალიან კარგი დიდი მცენარე ჩემთვის ახლა ბზობისთვის.
აი რა ეყირება საშუალოდ რომ გავიმეტოთ ხო ისედაც ნუ აღდგომისთვის ბზობისთვის ახალი წლისთვის ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმიტომ რომ ეს რაღაც კარგად შევხვდეთ რომ დაგვებედოს რომ დავამტკიცოთ რომ ვიხარი ეს ყველა რა ეყირება სამი ან ხუთი ლარი ხო ნუ ჯერჯერობით რაც ფასები დღეს ბაზარზე არსებობს აი ამ ფასების ამ ამ რადის მე როგორც მაქვს ინფორმაცია რაც უნდა საუბარი სადეჭალის ენერგიასთან და საპატრიო ქოსთან სადღაც 5 ლარის ფარგლებში არის ისაც წარმოადგენს 200 უკითხარით დაში და ასევე 150 საპატრიარქო დანარჩენიაც გაიყიდება ეხლა თვითოტები ის მოხსენებათ იქ კერძო ის არის და ის დაგვიწყდათ ასე რომ მოდით შევიძინოთ და შევუერთეთ ყველამ და ჩვენი წვლილი გავიღოთ ჩვენი როლი აი ამაში გადაარჩინე კოლხური ბზა აი ამ დიდ აქციაში რომელიც ეს მხოლოდ ბზობის აქცია არ არის ეს უნდა აქცია გაგრძელდეს იქამდე სანამ საქართველოს შინ კოლხური ბზა არ დაბრუნდება და არ გაჯანსაღდებ და დამიჯერეთ ეს ისეთი ძვირფასი მერქანია ეს ჩვენი ღირსება საქართველოს ღირსება და მოდით ერთად გადავარჩინოთ სხვა შორის 22 აპრილი დედამიწის დღეა ახლდება და აი როცა ყველა ჩივით რო იცით ნაგავია ნარჩენია რომ ეროზიული პროცესებია რომ ჩივით რო სახელმწიფო არ შესაბამის ღონისძიებებს არ გეგმავს არაკეთებს რომ ხარის ხომ შენებლობებია სა თბილისში. მოდი დავფიქრდეთ რა ჩვენ თვითონმა ჩვენგანმა რა გავაკეთეთ იმისთვის რომ ეს პრობლემები არ ყოფილიყო. აი ამის თავღნიშნოთ დედამიწის დღე 22 აპრილი და ჩაერთეთ აი ამ ღონისძიებაში და წინასწარ გილოცავთ ყველას მე ფერმერის საათი მაქვს კვირას და ბზობას შევხვდებით ერთმანეთს მაშინაც მოგილოცავთ წინასწარ გილოცავთ ბზობის ბწყინვალე დღესასწაულს ეს ჩვენი ღირსების საქმეა რომ გადავარჩინოთ კოლხური ბზა გადასარჩენი გავწონათია და მეთანხმებით ბევრი წაბლის ხვა გადასარჩენი მუხას ხვა გადასარჩენი და ასე შემდეგ აგრო ბიოფერონების რამდენიმე წარმომადგენელი ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის შეიძლება იცით ახლა ჩვენ აქ საუბრობთ ვირტუალურად და ჩვენი ექსპედიცია იმყო მეორე წელიან დადის სამეგრელოში აი ზუსტად იმ ტერიტორიებზე სადაც ზების კორომები იყო და ეს იმდენად შემზარავია შემზარავია რომ აი სიტყვით აღწერათ კი ძნელია მე ვიცი გამწონათია გახსოთ გაჩვენეთ კიდეც სურათები გადავიღეთ მიუნებაში რომ ვიყავით ძალიან ჯიხაში და მე გაუცებული შე და შეძრწუნებული ჩამოვედი იქედან და დავამატო ის რომ დღეს როგორც არ ვიცი ალბათ რასაც აი პრობლემა ეს პრობლემა ერთიანებს ყველას საპატრიარქოს სამინისტროს ხელისუფლებას და ეს ფაქტორიათ იმისაც ინდარია კონტროლს ამას ვიმედოვნებთ რომ ამ პრობლემას მოევლება მეც იმეც ვიტოვ გადაცემის სტუმრები იყვნენ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ტყის ეროვნული სამსახურის ტყის მოვლა აღდგენის სამსახურის დეპარტამენტის თავმჯდომარე მეტყევე ქალოტენათია იორდანიშვილი საქართველოს ჭანეთთა მოძრაობის თანათავმჯდომარე რუსუდან სიმონიძე და საქართველოს საპატრიარქოს ფონდის მოძრაობა გამწონეს საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე გადაცემაზე მუშაობდა ჟურნალისტი ბარბანე ბენაშვილი ხმის რეჟისორი ნადინა სამბაძე მომავალ შეხვედრამდე ეკომეტრი